მოგესალმებით, bici ce mă megoprebot, aros arhist umbrebot, aros arhist camon cerebot, ce mi împope bici aros arhse, mi dat quen, dat quen tuis gai și leba clasicuri taro, ce mi sa pare li taro, ise romicodet, aesari clasicuri taro, da quella danarceni taro, ratski gamodis, ares da puțnebuli, ai am clasicul tarose, rider, veitis tarose. Mie parse staro, es aris pirveli ertheti im dast tagani, romelic sutavidan avere mehelshi da davitsqe, ase vtkat taroze mushaoba. Kargit, visaubrut tarostan da shevekitkhot, ese igi chven dges usaubrobt raze. Satkhedavt tken ekhla taro, satkhedavt. Samqaro satkhedavt da samqaro gvesaubreba chven taros sashualebit. Modit nakhot. Satkhedavt samqaro tken ekhla. Ra gzas gadikhart tkveni ai es veli, energoinformatsiul veli, rasas tken gadikhart ai ekhla. Nakhot. Satkhedavt. Nakhot aba. Ai ești spontanurat amovireb, carteps, achetitit. Germain intereseps, tkveni echlandelim tgomareoba. Tkveni echlandelim tgomareoba, razat tkven ganicit. Kvacravat. Razat tkven ganicit, razat picropt, tkveni picrebi. Tkveni echlandeli situația, ragața gartmevt energia, ragața picrebi gartmevt energia, sait midis tkveni picrebi. Sait midis tkveni picrebi. A controlat tkveni picrebi. Ce am uțeret purcelze, raze picropt, raze gepicrebat, sa tobit, an vize, an raze. Unde aici o detrum raze dați, an vize dați picropt, tkven misken, an im situațisken, gzavnit tkvenți energias, im situațias, an im pirovnebas, kvebat tkveni energit, tkveni universaluri energit, cosmiuri energit, romesas tkven cosmosi gixanit, isarit kveni kutnili energia. Tkveni kutnili energia da tkveni energia arunda ganiavot ai ase. Amitom girchevt rom akontrolot tkveni pikrebi. Ghirs ki pikri amaze. Tu araperi agar eshveleba dasrulet amaze pikri da ganagrdzet gza. Ak chans tkveni pikrebi romelits kpitavt. Romelits gartmevt energias. Sheileba ikvas ise gartmevt energias rom agar vargi khart ukve tkveni ragatsa sakmistvis da aravistvis. Xasiyati gakvt shetsvlili, xasiyati gakvt damzimebuli, agarts samushao gainteresebt, agarts aravin ar gainteresebt. Shinauri, tkveni shinauri adamianebits ki ai moqvari, moqvari kho, moqvari adamianebits ki gaghizianeben khandakhan mati laparaki. Es gzeldeba ukve kaikhania, droshia gazelili, ai ragats es situatsia, rom vera da ver tsesrikdeba, ise rogos tkven gsort. Ucan gindat dabrune paragața situația și tkveni picrebi chans. Da, tkveni stau sekit hebit, girski dabrune ba, daubrunde tuara, ce mi adgili aris tuara ik. Icit raminda git hratrom, tkvenu cu tkveni gagetetam, ajam situația și razedat gepicrebat. Ucu tkveni amoțuret, ceadet energia, da morceau cu. Vinț tamașidan gadis droulat, isari gamarjebuli. Șeilba, it kosrom tkven gadaj arbet kidevac, ai am dros. Rocat kronda gasuli, avit am tamașidan. Tumca genanibat tkvenis energia racari chadebuli, amași. Ara ușavs, tkven schvam hridan dagi brundebat, ai tkveni gacemuli energia. Ara peri ari kargeba samgaroși. Ara peri. Tkven ise dros dagebrundebat, rotsa tsarmodgenats ar geknebat, rotsa ai zalian dagjirdebat. Vnakhot aba kitkhot tkveni survili, ai ekhla, rasat isurvebdit. Anu vsaubrobt ese igi. Satkhedavt tkven, tkveni pikrebi, tkveni survilebi. Satkhedavt tkven taro, tkveni survilebi, tkveni pikrebi. Proso taro ki ara samqaro satkhedavt. Samqaro gvesaubreba taros enit. Satkhedavt.
აი ესე სამყარო სათხედად ხედავთ პიროვნებასთან ნახეთ აი პიროვნებაზე ფიქრი ძალიან მოგწონთ ძალიან მოგწონთ ეს პიროვნება აქ გამოჩნდა უკვე თქვენი ფიქრები აი თქვენი სევდა ამას შეხედეთ აი ესე იყო განლაგებული აი თქვენი ფიქრები მიმართულია აი ამ პიროვნებისკენ ხედავთ აქეთკენ ხართ მოქცეული აი ამ პიროვნებისკენ ხართ მიმართული თქვენი ფიქრები თქვენი სევდა რაღაცაზე ფიქრობთ რაღაც კითხვის ნიშნებია რა იქნება როგორ იქნება მოკლედ ძალიან მოგწონთ ეს პიროვნება თქვენ ძალიან მაგრამ რა ვუყოთ ჩვენ ამ სიტუაციას როცა მესამე პიროვნება გიშლით ხელს ქალბატონის სახით მოდით ნახოთ აბა რა უნდა ამ ქალბატონს უბრალოდ ახალგაზრდა ქალია აბა ვნახოთ რა სურს ამ ქალბატონს რატომ გიშლით ხელს ეს არის იდუმალი ქალბატონი ფიქრებით დაფარული რომ არ ამჟღავნებს თავის ფიქრებს აბა შევხედოთ რა სურს ამ ქალბატონს ამ ქალბატონს სურს ბედნიერება ყველას სურს ბედნიერება მაგრამ აი ამ სიტუაციიდან უნდა რომ გამოიტანოს ბედნიერება სათავისოთ აბა ვნახოთ თქვენ როგორ ხედავთ თქვენ ხედავთ ასეთ სიტუაციაში აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ამ პიროვნებასთან ერთად თქვენ გინდათ ერთად ყოფნა და აი ამ მღელვარე სიტუაციის გადალახვა თვითონ ზოგადად ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ნახოთ ამ ურთიერთობას ხედავს ასეთნაირად ნახეთ აი ამოვიდა ესეთი სიტუაცია თქვენ რომ გაქვთ გრძნობები მას არ აქვს ისეთი გრძნობები თქვენს მიმართ თქვენ ცდილობთ თქვენ უგზავნით იმპულსებს თქვენ აგრძნობინებთ რომ გიყვართ გესმით და აი სწორედ აი აქ არის თქვენი დანაშაული რომ თქვენ მთლიანად აჩენთ თქვენს გრძნობებს და ის ამას გრძნობს რომ თქვენ ხართ მასზე შეყვარებული მე ხშირად გეუბნებით აი ამ თემაზე ხშირად ვსაუბრობთ რომ ბოლომდე არ უნდა გაიხსნათ პიროვნებასთან არ უნდა იყოთ წაკითხული წიგნი არ უნდა დაკარგოთ ინტერესი არ უნდა დაკარგოთ მუხტი ხომ გესმით თქვენს პარტნიორთან წინააღმდეგ შემთხვევაში ინტერესი დაიკარგება რა თქმა უნდა ეს იმ შემთხვევაში მოქმედებს უარყოფითად თუ ამ პიროვნებაში არ არის ჯერ გრძნობა ისეთი და საერთოდ ამ პიროვნებას არ უყარხართ ისე ძლიერად როგორც თქვენ გიყვართ ის ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო სულ ეჭვიანობაში უნდა გავდეთ პარტნიორი სულ რაც შეეხება მესამე პიროვნებას ქალბატონს აბა ვნახოთ ერთი კი ჩანს აქ ბედნიერება უნდა მაგრამ აბა რას განიცდის რა გრძნობები აქვს აი ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთი მაინტერესებს ემოციური გარღვევა აქვს ამ პიროვნებასთან, რაღაცა ნერვიულობა აქვს. სავარაუდოდ ან შემთხვევით ეს პიროვნება ხომ არ იყო ამის ცხოვრებაში ადრე. იმიტომ რომ რაღაცა ნერვიულობა აქვს აი ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, მამაკაცზე. ნახოთ როგორ მოქმედებს ეს ქალბატონი თქვენს ურთიერთობაზე. ეს ქალბატონი თქვენს ურთიერთობაზე ძალიან ცუდად მოქმედებს და ფრთხილად იყავით შეიძლება მაგიაც გააკეთოს აი ნახეთ შეიძლება მაგიას მიმართოს ძალიან ფრთხილად იყავით ქალბატონებო და ბატონებო დღეს ყოველი მეორე მიმართავს მაგიურ ჩარევებს ეგრეთ წოდებულ ჯადოებს ეს არის ძალიან დიდი სიმდაბლე ძალიან მინდა გითხრათ ჯერ ერთი ხო მენტალურ აი თქვენს მდგომარეობაზე მეტყველებს ეს მენტალურ განვითარებაზე. იმიტომ რომ როცა ადამიანი არის მენტალურად განვითარებული, განათლებული, ხო, ის არასოდეს მაგიას არ მიმართავს. ის იბრძოლებს ბუნებრივი ხერხებით, ყურადღებით, მიტევებით, მოთბენით, დიდი სიყვარულით, ხო? ზრუნვით. აი ამ ხერხებით იზრუნებს, რომ თავისი პარტნიორი შეინარჩუნოს. ის ვერც კი მოიაზრებს, არც კი გაატარებს თავის გონებაში, რომ რაღაცა ბჭყალებით, ბჭხილებით, სისხლით, ტვინით, ვირისტვინით და უკაცრავად რა, მისი ჩამოთვლაც კი მრცხვენია. ხალხო. და კიდევ საფლავის რაღაცა ჯადოებით. Ну, ай, სამარცხვინოა ეს უკვე. ეს არის სამარცხვინო თემა. იბრძოლეთ საკუთარი გრძნობებით, იბრძოლეთ საკუთარი მიტევებით, სიყვარულით, ხალხო, სიყვარულზე უფრო ძლიერი არსებობს ცხოვრებაში რამე.
ამდენი პლანეტა ტრიალებს მზის სირგულივ. Ეს არის სიყვარულის ენერგია, მზე, სიყვარული. Თავის ირგულივ ატრიალებს ამდენი პლანეტას. Ღმერთი თვითონ სიყვარულია, სამყარო სიყვარულია. Სამყარო გვიგზავნის ჩვენ ენერგიას, უნივერსალურ ენერგიებს, ეს არის სიყვარულის ენერგია. Რომ ჩვენ სიყვარული, როცა ვსაუბრობ, მე სიყვარული კი არ მოიაზრება არა აუცილებლად სექსი და ცხოველური ჟინი და კაცთა ქალი სიყვარული. Არა. Სიყვარული ეს არის ყველაფრის მიმართ სიყვარული. Დილით რომ გაიღვიძებთ და ცასრო შეხედავთ, რომ გიყვარს. Დილით რომ გაიღვიძებთ და ახალ დღეს რომ ხედავ, გათენებულ დღეს რომ ხედავ და რომ გიყვარს. Შენი თავი რო გიყვარს, ბუნება რო გიყვარს, სამყარო რო გიყვარს, რომელიც გეხმარებათ, რომ იყოთ ცოცხალი, იყოთ სიცოცხლის უნარიანი, რწმენით აღსავსე, იმედით აღსავსე. ეს არის სიყვარული. ჯადო, დაიმახსოვრეთ ჩემგან, როგორც აი ჩემს მეგობრებს, რომლებიც ხართ ჩემს არხზე გამოწერილები, ხო? არ ხართ თქვენ ცოტანი. 10000 ადამიანზე მეტია უკვე, სადაც არის 11000 გახდება გამომწერი. Გირჩევთ რომ მოეგოთ გონს, არავითარი ჯადო. არავითარი, ჯერედი ჯადო არ არსებობს. ეს არის უფრო რა არის, იცით? ეს არის უფრო თქვენი განზრახვა. იმიტომ რომ თქვენ რომ აკეთებთ ჯადოს და ფულს რო იხდით, ფული არის ჯერედი ენერგია, მოდით აქედან დავიწყოთ. ფული არის ენერგია. თქვენ იხდით აი ამ ენერგიას ფულის სახით იმ რაღაცა შავ საქმეში. თქვენში უკვე დევს ეს პროგრამა, რომ თქვენ ფული გადაიხადეთ იმ შავ საქმეში. Ანუ ის შავი საქმე კი არ მუშაობს, არამედ თქვენი განზრახვა მუშაობს, გესმით? თქვენ აგზავნით აი ამ თქვენს განზრახვას იმ პიროვნების მიმართ, ან იმ სიტუაციის მიმართ, თორე არავითარი ჯადო არ არსებობს. თქვენ ისედაც შეგიძლია თქვენი განზრახვა გაუშვათ, ეს უარყოფითი განზრახვა, მაგრამ დაიმახსოვრეთ ყველაფერი, რასაც თქვენ ან ბჭალებით და ჯადოებით და სამარცხვინოს საფლავის რაღაცა შხამებით აგზავნით, ყველაფერი დაუბრუნდება იმ ადამიანს, ვინც არის ამის გამკეთებელი. თქვენ, ვინც იხდით ამაში ფულს და თქვენს ენერგიას, ხო, დაგიბრუნდებათ თქვენ. ათმაგათა თქვენს მონაგარს, თქვენ შვილებს და თქვენ შვილიშვილებს. იმიტომ რომ მეშვიდე თაობაზე გადადის ეს ჯადოები, გესმით? ამიტომ გეშინოდეთ ხალხო, არ გაივლოთ თავში ჯადო, არ გაივლოთ. და ჯერერთი ნუ დაღუპავთ ნურც საკუთარ თავს და ნურც იმ სხვას. იმიტომ რომ იმ სხვას შეიძლება რაღაცა სუსტი რაღაც ის კონდეს დაავადება, ქრონიკული დაავადება და პირდაპირ მოქმედებს იმაზე ეს ყველაფერი. Ნუ დაღუპავთ თქვენ საყვარელ ადამიანს, თუ ნამდვილად გიყვართ ის. თუ ნამდვილად გიყვართ, მე არ მესმის, სიყვარული არის ზრუნვა, ხო? სიყვარული არის ზრუნვა, როცა გვიყვარს ადამიანი, ვზრუნავდეთ მასზე, თუნდაც მას არ ვუნდოდეთ. Რა ეგოიზმია, ვერ გავიგე. თუნდაც მას არ ვუნდოდეთ, რა ძალით ვაყარებთ თავს? ძალით ვაყარებთ თავს? ეს ხო ტიპიური ძალადობა. ეს არის ტიპიური ძალადობა, ხახნო. აბა თქვენ წარმოიდგინეთ თქვენი ზრუნვით, თქვენი ყურადღებით უფრო მეც არ მიაღწევთ. მეც მიაღწევთ. დაფიქრდით თუ არა, ვიდრე რაღაცა ჯადოებით. ჯადოებით მოიშხამავთ თქვენს კარმულ სივრცესაც და იმ ადამიანსაც დიდ ვნებას გაუგზავნით, ასე ვთქვათ, ძალიან ცუდად იმოქმედებს მასზე და თქვენზე ხო საერთოდ შვითაობაზე. დაფიქრდით, დაფიქრდით. ეხლა აქ არ ვაპირებ მე მათი სახელის და გვარების ჩამოთვლას, ვინც მოღვაწეობენ ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩემთან შორს ასეთი ხალხი, მე ყველას ვბლოკავ მათ არხებს, რომ საერთოდ არც წვდომა მქონდეს და მათ საერთოდ სახელს და გვარს არ ვახსენებ. და არც თქვენ ძალიან კარგად იცით. თქვენ გეცოდინებათ ეს. სათითაოდ. მოლებიდან დაწყებული, მოლა. მოლებიდან დაწყებული და აი ამ არხზე, YouTube-ის არხზე. ჩემს არხზე არა, YouTube-ის არხზე. ხო და არ არის გამურიცხული რა ეს ქალბატონი. არ ვიცი ხო რამდენად ჯადოს აკეთებს, ყოველ შემთხვევაში ენერგიების საშუალებით გიგზავნით ძალიან ცუდ განწყობას. მოდით ჯადო ჩავანაცვლოთ ცუდი განზრახვა. აი ესე, ეს არის განზრახვა, გესმით? ჯადო და ყველაფერი არის ისევ ადამიანში. ადამიანები რო ვნებენ ერთმანეთს ისე, რა შეუძლია რომ გააფუჭოს ადამიანის ბიოველი? ჩვენ ვნებთ ერთმანეთს ჩვენი განზრახვით. გაგზავნეთ ერთმანეთის მიმართ სიყვარული
მოთმინება, მიტევება, სულ სიყვარული, სიყვარული, სიყვარული რამდენადაც ჩვენი პლანეტა დედამიწა გადადის მერწყულის ეპოქაში და იწყება მერწყულის ეპოქა, ეს არის რწმენის, ღვთის სიყვარულის და იმედის, იმედიანობის და იცით როგორი, აი მორწმუნეთა, მორწმუნეთა ეპოქა იწყება გესმით. Didi gatskhrila daiqeba bunebashi samqaroshi didi gatskhrila es gamochndeba sneulebebit avanqopobebit samqaro gamogvichens ditsneul ai daiqo kidevats covidit kho chven kidev ar vitsit rogor gagzeldeba da khvalzek ra gamochndeba mitisurats iqo kho khedavt didi gatskhrilebi moxteba gauzlebt mkholot is adamianebi visat sheguzle didi siqvaruli და არავითარ შემთხვევაში არ გადავლენ ამ მერწყულის ეპოქაში ის ადამიანები, ვინც ჯადოებით არიან დაკავებულები. მეტის სიყვარული ხალხო მოგიწოდებთ, მეტის სიყვარული და ღვთის მიმართ აი კეთილად დადეგით. ღმერთი იგივე სამყაროა. ღმერთი არის იგივე სამყარო, აი ეს უხილავი ძალები, ის ენერგიები, რაშიც ჩვენ გვიწევს ცხოვრება, ლაპარაკი, მოძრაობა. Am energiebis gareshe erti tsamitats ver shevzlebdi me tkvens tsinashi ai ak laparaks mozraobas gauptkhildit tkvens energiebs nu mimartavt boroti mimartulebit nu gagzamit borotat am tkvens energiebs gauptkhildit ramdenatats samqaro mushaobs bumerangis printsipit es unda daimaxsorot rasat chven vasxivebt imas vgebulobt გამოასხივებთ ბოროტებას, ბოროტება დაგიბრუნდებათ. გამოასხივებთ სიყვარულს, სიყვარული დაგიბრუნდებათ. გამოასხივებთ ქველმოქმედებას და სიკეთეს და მიმტევებლობას, ასევე მოგეტევებათ თქვენს. აი ასე შემოკარგებო. ესე იგი თქვენი სიტუაცია გამოჩნდა აქ ესეთი. Ну, გეფიქრებათ ხო ამ პიროვნებაზე, გეფიქრებათ. Magram tan unda gaithvalisinot rom aris mesame pirovneba, avits es tkveni megobaria tu dakalia tu am pirovnebis qopili saqvareli tu tsoli, qoshot ragatsa tsud ganzrakhobs agzavni is tkveni mimartulebit da ptkhilat iqavit. Tkven tviton dafikrtit ekhla ramdenat aris es tkveni situatsia da ramdenat imqopebit tkvens kutnil situatsiashi, ramdenat gekutnit tkven es pirovneba gesmit, ramdenat gekutnit tkven is rom am pirovnebaze fikrobt. Ai ese. Დაფიქრდით. Თქვენ თუ ბრძოლა გიწევთ ამ პიროვნების დამორჩილებისთვის, ამ პიროვნების თქვენი თქვენკენ წამოყვანისთვის, მაშინ ეს აღარ არის რა თქვენი რა. აღარ არის თქვენი. უნდა მოდიოდეს თვითონ თავისი გრძნობებით. უნდა იზიდავდეთ თქვენი გრძნობებით, თქვენი სიყვარულით უნდა იზიდავდეთ. თუ ეს არ ჭრის, ეს თქვენი გრძნობები, ესე იგი ეს თქვენი არ არის ეს პიროვნება. Amitom gaishvit, droulat gaishvit. Rogorc ai chemi rcheva, megobruli rcheva, dedashviluri rcheva. Მიიღეთ ეს გაუშვით წარსულში და განაგრძეთ გზა. Მოდით ნახოთ ახლა მოკლედ შევეკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან გამიგრძელდა საუბარი. ძალიან გამიგრძელდა საუბარი, სხვა თემაზე გადავედი და რაც არ შემიძლია არ მეთქვა, იმიტომ რომ სანამ შემიძლია მე სულ გიქადაგებთ, ასე ვთქვათ, სიყვარულისკენ, ღვთის მიმართ სიყვარულისკენ, სამყაროს მიმართ სიყვარულისკენ. Таро რა არის? Таро ეს არის იარაღი, მეტი არაფერი. Მე არ ვუყურებ ტაროს როგორც სამკითხაოს, ღმერთმა დამიფაროს. ეს არ არის სამკითხაო. ეს როგორი რაღაცა, იცით? თქვენში დალექილი ქვეცნობიერი, რასაც უნდა გრძნობდეთ, რასაც უნდა კითხულობდეთ, მაგრამ არ გესმით ეს ქვეცნობიერის ხმა, ინტუიციური ხმა და უბრალოდ ეს გვეხმარება. გვეხმარება. კიზე გვეუნება კის, არაზე გვეუნება არას და თქვენ თვითონ ამას უკვე გრძნობთ, რასაც გიდასტურებთ. მოდით ნახოთ აბა სამი არკანი. რას გეტყვით თქვენ სამომავლოდ? სამომავლოდ რას უნდა ელოდოთ? აბა ნახოთ. რას უნდა ელოდოთ? სამი არკანი ნახოთ. ძალიან მეყარხათ, რომ არ მიყარდეთ, ასე არ დავიხარჯებოდი თქვენთვის ნამდვილად. სამი არკანი გამოჩნდა. ღვთისფარველობა თქვენთვის. ამას შეხედეთ. როგორი ღვთისფარველობა გაქვთ, შეხედეთ. და ეს მესამე არკანი. აქ ჩანს ნაბიჯის გადადგმა გინდა, თქვენ გეგმები გაქვთ, რაღაც მიზნები გაქვთ და ორი არჩევანის წინაშე დგახართ. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ? Მიაქციეთ ინტუიციას, ყურადღება დაუგდეთ ყური ინტუიციას და მიიღებთ პასუხებს. რაღაცა გიშლით ხელს,
ჯერ წარსული მოიწეს რიგეთ და შემდეგ გადადგით ნაბიჯი. აი ეს წარსული გიშლით ხელს. წარსული. წარსულს თუ მოაწეს რიგებ და წარსულის ფიქრებს თუ გაუშვებთ წარსულში, ასე ვთქვათ, მაშინ გაიხსნება წინ გზა, რომელიც თქვენ გაქვთ დასახული მიზნების სახით და გეგმების სახით. Ანუ რაღაც გასასუფთავებელია წარსული, ხო გესმით რასაც ვამბობ? Და ერთ მთლიანობაში ეს არის კარგი არკანი. Თქვენ ჩანხართ აქ გაძლიერებული ქალბატონი და ღვთისმფარველობის ქვეშ. Შვენიერი ინფორმაციაა. ეს მიიღეთ როგორც რჩევა, ხოლო ეს უკვე არსებული მდგომარეობა რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ. Ძლიერი ქალბატონი, ძლიერი ქალბატონი უბრალოდ ემოციური და რაღაცა წარსულის ფიქრებში ჩაციკლული. აკონტროლებთ თქვენი ფიქრები, იარეთ წინ, არ გაფლანგოთ თქვენი უნივერსალური ენერგიები, ილოცეთ ან მედიტაციებს მიმართეთ, დამოხტეთ თქვენი ენერგია. Და ასე შემდეგ, ამ თემაზე სხვა ვიდეოში ვისაუბრე, ისიც მაც მინდოდა. Ხო, მოკლედ აი ეს სამი არკანი შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ როგორც პროგრამა თქვენთან მიმართებაში. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ჩვეულებრივი კლასიკური ტარო ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ ახლა თქვენი ფიქრები, თქვენი მიზნები, რას გირჩევთ ტარო და ასე შემდეგ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, დააწკაპეთ, თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში თქვენთვის მადლიერების გამოხატვა აუცილებელია, საერთოდ. ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის აუცილებელი თქვენი თითოეული ლაიქი. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. ნახეთ რამდენი აპლიკაციებია, ხო, რომლებიც გვეხმარებიან, რომ კომუნიკაცია შედგეს ჩვენ შორის. დამირეკეთ 599577343. თქვენ იქნებით უშუალოდ შემგითხველი ტაროსთან და ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.